მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა დათო რომ დაგვითმეთ რო დაგვერთვებით პირდაპირ ეთერში. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. Ვთქვით, გითხარით პირველ რიგში ჩვენ მებრძოლების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე უახლესი ინფორმაცია, რამდენ ადამიანზეა საუბარი, რა სიმპტომებზე, რა ხარისხის სიმძიმეზე. ეს დავიწყოთ იქიდან, რომ ეს არის 2 აპრილის გოსტომელის ოპერაციის გარდა სამანდაზე. რომ 2 აპრილს მოხდებოდა გოსტომელში შეცვლების მანდაზე და ამის შემდეგ ჩვენი მთელი დანახვი, შეიძლება ითქვას, მოიწამლა ბაზარი ზოგი მეტად ზოგი ნაკლებად. Ну, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ დღეს მოგვიწია თითქმის 9 შემადგენლობის გადაყვანა ჰოსპიტალში, 6 ადამიანი გადავიდა, 2 ჩვენს მებრძოლს კიდევ გამოუვლინდა რამდენიმე დღის განმავლობაში გარკვეული სიმპტომები, რაც ერთ მნიშვნელოვნად უკავშირდება ამ მოწამვლას, ანუ შეიძლება ითქვას, რომ უკვე 8 ადამიანი, 14 ადამიანიდან ვინც იმყოფებოდით გოსტომელში უკვე არის, ასე ვთქვათ, მკვეთრად გამოყოფილი იმ ჯგუფიდან, რომლებსაც ესაჭიროება ამ მკურნალობა. ანუ სიმპტომატიკა ფაქტობრივად არის სრული სპექტრი წარმოდგენილი, რაც ახასიათებს ზარინის მოწამვლას. ეს გახლავთ კუნთების დამბლას ჯერ არ დავარქმევა, მაგრამ უკვე ისეთი მდგომარეობა არის, რომელიც ფაქტობრივად უახლოვდება კუნთების დამბლის, ასე ვთქვათ, მდგომარეობას. ძალიან სერიოზული სისუსტე შეინიშნება, სუნთქვის პრობლემები, თირკმელების პრობლემები დაფიქსირდა, თავბრუსხვევები, გულისრევის შეგრძნებები და ასე შემდეგ. ანუ ზოგს კიდევ მეორე მეტად, ზოგს ნაკლებად, თუმცა ყველაზე ერთად მდგომარეობაში მაინც ნადიმი და ვაჟა იყვნენ, მაგრამ გუშინდელი დღიდან დანარჩენებსაც უკვე საკმაოდ სერიოზულად გამოეკვეთა ეს ჩვენი სტუმარი, ანუ მისი მდგომარეობა როგორც ჩანს არ დასტაბილურებულა საკმარისად, ჯერჯერობით ჰქონდა მასთან ჩართვა მოწამვლიდან მალევე. კი ბატონო, კიდევ ორი ჩვენი მებრძოლი არის, რომლებიც ეხლა ამ ფუტას პოზიციებზე არიან გაცილები და ისინიც ასე ვთქვათ უშივიან აი იმ на мотамлас да на უკვე დაემატა კიდევ 2000. რატომ მე აღარ მოგაცდეთ თანოდნავ ინტერნეტის კავშირის პრობლემაც არის. მოკლედ კითხავთ ნივთიერება ზუსტი რა მოწამვლა, შესაძლებელია რომ ამაზე უკვე დაზუსტებული ინფორმაცია გქონდეთ, თქვენ ვარაუდით ამბობთ თქვა ზარინს, როდის შეიძლება ვიცოდეთ ზუსტი ინფორმაცია რა არის? ეს არის ზარინი, ну მე შემიძლია ამაზე უკვე მეტად კითხები ფორმაში დაუფრო, ვინაიდან მე ჩემი მდგომარეობა ბევრად სახარბიელო არის ვიდრე დანარჩენი ბიჭების, მაგრამ მე მომივიდა პასუხი ლაბორატორიიდან, რომ ჩემს სისხლში აღმოჩენილი არის ზარინი. შესაბამისად დანარჩენების უფრო მეტი დოზა არის აშკარად დაფიქსირებული და ჩვენ შეგვიძლია უკვე ვილაპარაკოთ, რომ შეიძლება გამოიყენოს მასობრივი დაზიანების გამზირების იარაღი. მადლობა.